და ჩვენ უბრუნდებით სიუჟეტს, რომელიც ჯერ კიდევ ორი კვირის წინ დავაანონსეთ. ეს არის ისტორია სპეცოპერაცია კოდორი 2007-ში მონაწილეების შესახებ. ექვსი ქართველი სპეცრაზმელი, რომელიც ამ ოპერაციაში მონაწილეობდა, ერთმანეთის მიყოლებით საეჭვო ვითარებაში გარდაიცვალა. გაჩნდა კითხვა, რა იყო ეს ტრაგიკული დამთხვევა თუ რუსეთის სპეცსამსახურების შურისძიება. მაგრამ კიდევ უფრო მეტად ამ ისტორიას სხვა ფაქტი ამძიმებს. ირკვევა, რომ გარდაცვალებამდე ცოტა ხნით ადრე დაღუპული სპეცრაზმელებიდან თითქმის ყველა დაბარებული იყო დაკითხვაზე და მათგან სწორედ კოდორი 2007-ის შესახებ მოითხოვდნენ ინფორმაციას. ერთ-ერთი ასეთი დაკითხვის დეტალებს დაღუპული სპეცრაზმელის ძმა გვიყვება. დიმიტრი კორძაძე, სპეცრაზმელი, დაიღუპა 2010 წელს ბათუმში ტერაქტის შედეგად. ალექსანდრე დანელია, სპეცრაზმელი, დაიღუპა 2014 წელს. ოფიციალური ვერსიით მან თავი მოიკლა. სერგო უბილავა, სპეცრაზმელი, დაიღუპა 2014 წელს ციხეში. ოფიციალური ვერსია, ღვიძლის სიროს. შალვა თათუხაშვილი, სპეცრაზმელი, დაიღუპა 2014 წელს. ოფიციალური ვერსია, სუნთქვის მწვავე ოკმარისობა. ივანე ივანიძე, შინაგან საქმეთა სამინისტროს ყოფილი თანამშრომელი, დაიღუპა 2014 წელს. ოფიციალური ვერსია, ავტოკატასტროფა. ზვიად ლაგვილავა, სპეცრაზმელი, დაიღუპა 2014 წელს. ოფიციალური ვერსია, უბედური შემთხვევა. ეს ბიჭებიო სპეცრაზმელები ვინც იყვნენ, ვინც ერთად კოდორის სპეცოპერაციაში ასვ ყველანიო ხო ეტაპობრივათო იღუპებიდან. ყველაზე პროკურატურას ვერსია ყველას ერთნაირია ხო? უბედური შემთხვევა, მეტი არაფერი. ეს დავით ივანიძეა, შინაგან საქმეთა სამინისტროს ყოფილი სპეცრაზმელი. დღეს ის პირველად პოსტსკრიპტუმს ქართველი სპეცრაზმელების გარდაცვალების ბურუსით მოცულ ფაქტებზე უყვება. მე მაინტერესებს სიმართლის დადგენა. დავით ივანიძე სპეცოპერაცია კოდორი 2007-ის ერთ-ერთი მონაწილის ვანო ივანიძის ძმა. მან საქართველოს 2 წლის წინ დატოვა და ახლა საფრანგეთში პოლიტიკური დევნილის სტატუსით ცხოვრობს. ამობს, რომ ქვეყნიდან მას შემდეგ გაიქცა, რაც ქართველი სამართალდამცველების და რუსული სპეცსამსახურების ფარული კავშირები გამოავლინა. კავშირები, რომელსაც ივანიძის მტკიცებით ქართველი სპეცრაზმელების სიცოცხლე ემსხვერპლა. ქართული ოცნება რუსეთის დავალებებს ასრულებს და ამ სპეცნაზელებს, ვინც ეს სპეცნაზის სიტუაცია და ვინც სპეცოპერაციებში მონაწილეობდა, ნელ-ნელა იშორებს. ეს კადრები ზემო აფხაზეთში 9 წლის წინ, 2007 წლის სექტემბერშია გადაღებული. ამ დღეს ქართულმა სპეცრაზმმა რუს დივერსანტთა ჯგუფი გაანადგურა. 2 ლიკვიდირებული და 7 დაკავებული. ამ შედეგით დასრულდა სპეცოპერაცია კოდორი 2007. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, რუს სამხედრო და ეს ჯგუფი ზემო აფხაზეთის დანარჩენ საქართველოსთან დამაკავშირებელ გზაზე თავდასხმას გეკმავდა. ორ მხრივის როლის დროს მაშინ ქართულმა სპეცრაზმმა და ჯგუფების მეთაურის და მისი მოადგილის იგორ მუზავატკინის და არტურ ზორკინის ლიკვიდაცია მოახდინა. რუსული სპეცსამსახურების ორი სტაჟიანი თანამშრომლის ლიკვიდაციას მაშინ მოსკოვის მწვავე რეაქცია და მუქარები მოყვა. Мы будем просто отвечать. Сегодня до 400 человек Грузия сразу укрепила Зубдинский район свои посты по всему периметру, понимая прекрасно, чем это может обернуться в ближайшее время. Это действительно была операция, связанная с внезапным нападением на погранпункт. Я бы очень не хотел, чтобы конфликт в Кадорской зоне стал бы разрастаться до вооруженного конфликта всего Кавказа. Мукара саммит лишь чем კოდორის სპეცოპერაციის ერთ-ერთი მონაწილე დიმიტრი კორძაძე 2010 წელს ბათუმში საკუთარ ავტომობილში ააფეთქეს. მაშინ შინაგან საქმეთა სამინისტროში თქვეს, რომ ეს იყო ტერაქტი რუსული სპეცსამსახურების დაკვეთით. ბრალდებულებმა კამერის წინ დანაშაული აღიარეს და თქვეს, რომ ქართველი სპეცსამსახურების მკვლელობა მათ ოკუპირებული აფხაზეთიდან შეუკვეთეს. ეს იყო 2010-ში. 2012-დან დღემდე კი რუსი დივერსანტების მიერ ჩატარებული სპეცოპერაციის კიდევ 5 მონაწილე დაიღუპა. დღეს გარდაცვლილი ვანო ივანიძის ძმა კამერის წინ პირველად მოყვება შოკის მომგვრელ ფაქტებს, რომელიც მისი ძმის სიკვდილს წინ უძღოდა. ყველაფერი 2014 წელს დაიწყო, როდესაც შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომელი ვანო ივანიძე ისტინს პროკურატურაში დაკითხვაზე დაიბარეს. რა საკითხია, რომელი დიდი თანამდებობის პირი შენამყე ხარ მეთქი, თუ რა არის, რა საკითხზე ხარ დაბარებული? კოდორის სპეცოპერაციასთან დაკავშირებითო და ნათლუხის სპეცოპერაციასთან დაკავშირებითო. მე შეიძლება მძღოლი იყავი მეთქი, შეიძლება დიდ ვალდებულებას ასრულებდი, თუ რა არ ვიციო და მეუნებიანო
Кодори спецоперации, чему на твали бича без рамдени спецразвели монатили обдараше и аракеба кондат, вини кохем дзуанели, вини дзлеуда, бдзане бебс, вирам пункция мовали обаши асурат. Дагит Хошетка, сахши дабрунебул Мавано Иванидзем кидзма сутхаром, сакартолдан цасула сурта. Айта, хороги, на твар Америкашу на цау видео. Мизези Ардаумалавс. Спецоперация Кодори Ориета Шуди, да шиши, ум ахалим схорбли, соредис гахтебода. Эс бичеби, Азербайджан, который мы уже сунули туда, не ровнее будем ситуации, что издай через, из магалитат, гайта цезис, чем у вас дат хельчи, а мы с ровнее будем, минда вот а видео, раз сакате удар. Вано Иванидзе Америки сел, что ши сабутеби визис мисаке бацарат гина. Тумца малеве прокуратура ши киде вертхал дайбарес. Имиз гамаром первели дакит хвазец оли спонзем им динаре обда. Гадец хода прокуроребтан чанцари моцхобелобит мисулихо. Микрорекордери сигаретис колобши да монтажа, да дакит хвазе шевида. Сигаретис колобши чавидео чанцарио. Хвела пери чавицарио, Леонид Гергедава, арнисисин покуру, Леонид Гергедава останок. Киико дабаре бульмали, их физикурат Леонид Гергедава, чем измиз гадмоцемит. Арапесара шулуда, зиритади функция мовалеоба, айкисана знела шулуда гила урсо, маграм, эс знела шулуда гира улиц, директивоз, давале бепс, небисмир рамес, игебднин, ори руси, чем одиода, имисаган. Ман хелчи, чацарили манахаро, эзо, меотхар, момасменине. Шени сакам ярари, тацканарди, шени аравин арапес, ме кодлаперс гаваргео. Скандал ури чанец ари седец русули спецсамсахуреби станам шумнеби картол прокурорепс директивепс адзледнен, Вано Иванидзе журналист русудам Чедлидзе сатусунна гадаеца. Чедлидзе гвихлебаром Иванидзе шеходразе шеутахмда да мехсиеребис баратис гадацемас дабирда. Тумца арми вида. Тами каушерта, ори цитатхматитлис априлши. Рамуда Майца, чем то есть скандалуры информация, Ромель Сахабада Мистак Итхас, Садац, Анзайц Ола Сахтенда прокуратура Мис, Анутхаудна Нарагац информации с Кацемас, Ромазац Исуаш Самбовда, да, Мис Камо, прокуратура Ахтенда Зайц Ола, там Тхавара, Шаухадроди, там Царагац Чип, Ромель Царавис Аркон, Ис информация Аравис Аркон, да. Могуенебит Русудан Чедлидзем Гайго, Рум Шехудрис Дрес, Вано Иванидзе аварияши моква. Автокатастрофис дрос мастан эртет манканаши имхопебода миси цмишвилиц. Убедури шемтхови шесахеб сават мхоподан пирвели цмасши атхобинес. Марнеулис клиникаши мисума Давид Иванидзем ки пирвели саечо калемуеба, малеве ахмоачина. Ихве, мукопи, мусацидочим копи, го, ара, картуле, романи, мулапараке, кацимеуне, метито, навар, твитим хельвелю, манкана, чемцин, модиода, аси, асати, километр, сач, та, хдеба, уце, бавария, манкана, чемцвалцин, триалдеба, эрти, тхутмету, атбрун, сакетепсу, да, камец, гавачери, укан, манкана, да, санаме, ми вирбенди, чемцвалцин, ми вирбина, орма, ахалгаздаму. Если я халгазда, чай хеде с голи с харе, шинит салонши, то им с утасой гатмиалнен дат чажден манканаши дат вилисиске на айгез гезу. Ихо гиде верти сае чокаде моеба. Манканас с голи с мхаре с картан надгуя реконда. Веуне буди чатардес, кейлахали экспертиза чатардес, но митсуале були сасахле чиром чавадзвенет, чашке вийго пекс верус сорит, им донезе ико дамтрюго. Ме Наумари Адамиани варда, тхуи ис насролит залиян каргат вици ске улзе, да дамтрю улиц залиян каргат вици. Шинаган сакмете саминистрос танамшомели Вано Иванидзе сицоцхлистан шеутавсебели трамвабис гамо ор дреши клиникаши дайгоба. Моцмеромелиц автокатастрофис твитмхелвели иго сакмиден гаакрес. Миухедават имиса ром гардецвлили зма мис дакитхвас хшират итховда. Сакмеши арафери иго наткоми натквиарзе, ромелиц автоавариис шемдег гадагабул фотоэбзец чанс. Зма сакмис гамоцзуебас итховда. Тумца рац упро мкацри иго мотховна, миси цховреба упро метад эмсгавсебода кошмарул сизмарс. Болос мас физикурат гаусорднен, да мосхвес агарасодес даинтересебул иго им сабедисеро автокатастрофит, ромелсац миси цмис сицоцхле шеэцида. Мы пирадат мушауди болу периодчи шинаган сакмет саминистроши, криминалури полицияши, спецнаши, шномете хелше крулебит.
сам сакурши дилит исанши вцхоровда джикиас болоши ари сам сакури она га саерти саати миндо да гза та раквер васадзе гавдиоди сакулдан васадзе гаводи чеулебриват сахлидан ერთ 70 მეტრში მომიყენეს ავტომანქანა, მეუბნებიან, რომ დათობძანდებით, მე კი დათოვარ. თქვენი ძმის თემასთან აუცილებლად უნდა გამოკვდა რა არის? ახალი გარემოებები რა იმე გამოიკვეთა მეთქი? სათვალთვალო კამერების ჩანაწერს გულისხმობთ მეთქი თუ მოწმე დაიკითხა მეთქი? აუცილებლად უნდა გამოკვეთო. Ну, მე ახლა უპრობლემოდ ჩავჯექი მანქანაში და მანქანაში როგორც ჩავჯექი, აი მაშინ მივხვდიო, ჩემი ჩაჯდომა უკვე ზედმეტი იყო. იმ წუთშივე იმ წუთშივე ხელში ტელეფონი მეჭირა და იმ წუთშივე ტელეფონი წამართვეს და დამეწყეს გინება, ლანძღვა და პლუს ამასთანავე სემა, რითი ვერ გაიგე შენ, რომ შენი ძმის ამბავში ცხვირი არ უნდა ჩაყო. წავიდნენ ძირითადად მარტყოფის ზევით არის ეგეთი ახალსოფელს ეძახიან, ნორიო მარტყოფის თავზე. წავიდნენ იქ. მე მეყვანეს დანგრეული შენობა იყო. მიმიყვანეს იქ, რომ გადამიყვანეს პირველ სართულზე შემიყვანეს. Და арматура იყო გამოშვერილი და იქ арматураზევე მიმობეს. მირტყავდნენ რაღაც სასწაული დონით, მაგინებდნენ რომ ლანძღავდნენ და ვეუნები რისი გულისთვის და იმის გულისთვის, რომ შენი ძმის სიტუაციას არ ეშვები, რითი ვერ გაიგე, კიდე გიმეორებ. დორემ უარეს ამბავს მოიწევს ეს ამბავი. ამ ინციდენტის შემდეგ დავით ივანიძემ ოჯახთან ერთად საქართველო დატოვა. ახლა ის საფრანგეთში ცხოვრობს და ისევ ძმის სიკვდილის რეალური მიზეზების დადგენას მოითხოვს. ამ სკანდალურ ინტერვიუში მოყვანილი ფაქტები პირველი პროკურატურაში გადავამოწმეთ. საგამოძიებო უწყებას ვკითხეთ, რა სტატუსით იმყოფებოდნენ ქართველი სპეცრაზმელების დაკითხვაზე რუსული სპეცსამსახურების თანამშრომლები. ეგრეთ წოდებული კონტრაქტის ოპერაციებთან დაკავშირებით პროკურატურის სისტემაში გამოძიება არ მიმდინარეობს, შესაბამისად თქვენს მიერ დასახელებული პირის არარსებულ საქმეზე ვენ დაიკითხებოდა. Უფრო მეტიც, პროკურატურის წარმოებაში არსებულ არცერთ საქმეზე არასოდეს მოქალაქე ივანე ივანიძე არ დაკითხულა. პროკურატურა ფაქტებს უარყოფს, თუმცა იურისტებმა პოსკრიპტუმს განუმარტეს, რომ აქ უცნაური არაფერია. რადგან მსგავსი მოქმედება პროკურატურის მუშაობის ჩვეულ სტილად იქცა. როდესაც პირს დაკითხვაზე იბარებენ და სანამ სასურველ ჩვენებას არ მიიღებენ, ოფიციალურად დაკითხვის რეგისტრაცია არ ხდება. ჩამოყალიბდა ესეთ ტრადიცია პროკურატურაში, როდესაც ადამიანს იბარებენ, არქმევენ მას გასაუბრებას, სანამ ჩვენებას მიიღებნენ, მიდიან ეს ადამიანები და რიგ შემთხვევებში თუ პროკურატურისთვის და ბრალდებისთვის არასასურველი ჩვენება აღმოჩნდება, შეიძლება ის ოფიციალურად არც დაიკითხოს. ხდება ისეთ ჭრილში გადატანა ადამიანების დაბარების, დაშანტაჟების, დაკითხვის, ფსიქოლოგიური ზეწოლის ქვეშ ჩაყენება, რაც ბუნებრივია საბოლოო ჯამში აისახება ნებისმიერი სისხლის სამართლის საქმეზე, რომელიც ძალიან ხმაურიანად იხილება საქართველოს სასამართლოებში და მიმდინარეობს შეიძლება ითქვას პირდაპირ შერჩევით სამართლის. შინაგანი ჯარების ყოფილი სარდალი გოგი თათუხაშვილი შალვა თათუხაშვილის მამაა. მისი შვილიც კოდორი 2007-ის მონაწილე იყო და ოფიციალური ვერსიით სუნთქვის მწვავე უკმარისობით დაიღუპა. გენერალი ამბობს, რომ შვილი მოუკლეს. სუნთქვის უკმარისობის ვერსია გამოიგონეს და ექვსივე სპეცრაზმელი, ვინც სხვადასხვა დროს გაურკვეველ ვითარებაში დაიღუპა, ყველა მოკლულია. როგორც კი მოვიდა პრორუსული მთავრობა ბიძინა ივანიშვილის ხელმძღვანელობით, დაიწყეს რუსეთის დავალების შესრულება. ერთ-ერთი დავალება იყო კოდორის ოპერაციის მონაწილეების დაჟა. სპეცნაზელებს თითქმის ყველას უკვე ჰქონდა ინფორმაცია, ვინ, როდის, რა თემაზე უნდა დაიბარო. ვინც მოასწრო, გავიდა, ძალიან ბევრი წავიდა უკრაინაში, ზოგი ევროპაში. ვისაც ჩეშულს მაგალითად არ სჯეროდა. ჩეშულს არ სჯეროდა. მე საქართველოში მაგაზე არავინ არ დაგვიჯიშო. და დარჩა. პოსკრიპტუმთან სკანდალურ ინტერვიუში დავით ივანიძემ იმ ადამიანების გვარებიც დაასახელა, ვინც მასზე ფიზიკურად იძალადა და ითხოვდა ძმის ავტოავარიის საქმე დაევიწყებინა. თუმცა იმის გამო, რომ ფაქტების გადამოწმება ამ ეტაპზე ვერ მოხერხდა, ჩვენ გვარებს ჯერჯერობით ღია ეთერში არ ვასახელებთ.